Მოტრეულში მე მინდა ყველა გულშემატკივარს მეულოცო დღევანდელი დღე, იმიტომ რომ სამივე საუკეთესო თასი საკლუბო თასები ევროპის არის ქალაქ ფოჩი. ქალაქ ფოტი არის სიმბოლური იმით, რომ პირველ რიგში ეს არის ქართული ფეხბურთის აკვანი, მეორე იმით, რომ 11 აგვისტოს ქალაქ თბილისში ბორის ბაჭაძის სახელობის სტადიონზე გაიმართებოდა, როგორც თქვენ იცით, ბორის ბაჭაძე არის ამ ქალაქის სიმბოლო და ამ ქალაქის სახე. ამიტომ კიდევ ერთხელ ულოცავ ფოტელებს და უსურვებ, რომ ბორისები, ბევრი ბორისები გვაჩუქონ მთელ საქართველოს და რა ვიცი, ეს ზეიმი ყოფილიყოს არა მარტო სხვა გუნდებზე, არამედ ჩემებზე და თუნდაც იმ ფოტის კონკრეტის სახით. ფეხბურთის აკვანი საქართველოში არის ფოტი და მნიშვნელოვანია ის, რომ ეს თასები, რომლებიც მსოფლიოში ტრიალებს და ყველაზე პრესტიჟული თასებია ფეხბურთის სფეროში, ისინი დღეს ფოტში იმყოფებიან აქაც და ყველას, ყველა ფოტელს, დის და პატარას აქვს საშუალება, რომ სურათები გადაიღოს.